Heidelberg კავკასუსის ინიციატივით თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს ტრადიციული თბილისი მარათონი გაიმართა, რომელშიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის 2000-ზე მეტმა წარმომადგენელმა მიიღო მონაწილეობა. ეს ღონისძიება არის რიგით მესამე ნახევარ მარათონი, რომელიც ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას ემსახურება. ამავდროულად თბილისი მარათონი საქველმოქმედო ხასიათისაა. თითოეული დარეგისტრირებული ადამიანი ქველმოქმედების მონაწილე ხდება. რეგისტრაციის თანხა 10 ლარს შეადგენდა, რაც Heidelberg ცემენტის მიერ გაორმაგებული ოდენობით მოხმარდება მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა საქმის მშენებლობას. მარათონს არა აქვს მხოლოდ სპორტული დატვირთვა, ის დღეს თბილისობას უკავშირდება და გარდა ამისა მარათონის ორგანიზებასთან დაკავშირებით და რეგისტრაციასთან დაკავშირებით შემოსული შემოსავლები მოხმარდება უსახლკარო ბავშვთა თავშესაფრებ მშენებლობას, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის და სწორედ ერთობლივი ზრუნვით შეიძლება მოვაგვაროთ ის პრობლემები, რომელიც ჩვენ გვაქვს ქალაქში და ქვეყანაში. მე მინდა დღევანდელი დღე მიულოცო თბილისის მოსახლეობას, საქართველოს დღეს თბილისობა და კაი განწყობით ხვდებით ყველა ერთად თბილისობას. 1800-მდე მონაწილეა თუ არ ხვდებით დარეგისტრირებული, ეს იმაზე მეტია რაც იყო შარშან. ნამდვილად დიდი დღეა, იმიტომ რომ არის საქველმოქმედო დიდი სპორტული ღონისძიება. მე მიხარია საქართველოში უკვე ფეხი კიდევს ასეთი სპორტული გარბანები და მარათონები. და ბედნიერი ვარ, იმიტომ ხალხი ესწრება და არის ძალიან კარგი განწყობა. ვისელ ჯგუფის სპორტული ცხოვრებით ცხოვრობს, შესაბამისად თბილისი მარათონზე ვისელ ჯგუფის შვილობილი კომპანიები Smart, Visoli, Vianori, Vendis დღეს მონაწილეობს თავისი გუნდებით და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სასურველ შედეგს მივაღწევთ, მაგრამ თავი მონაწილეობა და ჩვენ სპორტული ცხოვრებით ცხოვრობთ.